პირველ რიგში მთავარი არის ის, რომ ჩემთვის უკვე იყო დიდი მაგალითი, მთამათალია მე არ ვიყავი საქართველოში რამდენიმე დღის წინ, აი მასშტაბურ აქციაზე, თბილისში 20 ივნის აქციაზე არ ვიყავით საქართველოში, მაგრამ თვალყურს ვადევნებდი და რაც მენიშნა ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ უცებ დავინახე მე მცდელობა ერის გამთლიანების, რაც ბოლო წლებში არ იგრძნობოდა ჩვენ ქვეყანაში. Იქ არ იყო მნიშვნელობა, ვინ რომელ პარტიას ეკუთვნის, ვინ ვისკენ სიმპატიით არის განწყობილი, თუ იქ ხალხი იყო ყველა წარმომადგენელი, ყველა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მომხრე, თუ აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის. აი მცდელობა იყო ერის გაერთიანების, რა ძალიან მნიშვნელოვანია. Კარგი იქნება, რასაკვირველია, რომ მარტო ჩვენი მოქალაქეების იმედად არ ვიყოთ, იმიტომ რომ კი საზოგადოებას ძალიან ხმას დიდი ძალა აქვს, მაგრამ ალბათ გაერთიანება კიდე ჭირდება, როგორც მართველ პარტიას და ოპოზიციას და ერთმანეთის, ესე ვთქვათ, ლანძღვაგინდების მაგივრად გაერთიანდნენ, ერთი გეზი ავიღოთ ყველამ ქვეყანაში ევროპისკენ, იმიტომ რომ ამაში არის პერსპექტივა ჩვენი ქვეყნის, ამაში არის მომავალი საქართველოსი და ყოველთვის საუკუნეებს რო გადავხედოთ და ქართველ მეფეებს თუ საზოგადო მოღვაწეებს და თუნდაც ბოლო პერიოდის დამოუკიდებელ საქართველოს, აი უახლეს ისტორიას მე რამდენადაც მახსოვს, ყოველთვის მთავრობა იყო ევროპისკენ მიმართული და მათი, ესე ვთქვათ, გეზი ყოველთვის იყო, რომ ყოფილიყო ამ ევროპულ ოჯახში გაერთიანებული ჩვენი ქვეყანა და ძალიან სამწუხაროა, რომ აი ამ სამეულის ნაწილი აღარა ვართ, იმიტომ რომ ახლა იყო ყველაზე დიდი შანსი უკრაინა და მოლდოვასთან ერთად რაღაცნაირად გაგვეღწია და მიგვეღო რაღაც უფრო მეტი პრივილეგია. თუმცა მე მაინც იმედ არ ვკარგავ და მაინც არის იმის პერსპექტივა, რომ შესრულდეს ის მოთხოვნები, რაც ევროკავშირმა დაგვიწესა და ძალიან დიდი იმედი მაქვს კიდე ხალხის, ჩვენი მოსახლეობის და საზოგადოების, იმიტომ რომ უდიდესი მნიშვნელობა აქვს ამას.